ექვსასამდე ოჯახი გასახლების მოლოდინში იპოთეკართა პრობლემის მოსაგვარებლად მთავრობა სპეციალურ ჯგუფს ქმნის. ჯგუფმა ახალი რეგულაციები უნდა დააწესოს იმ მოვალეთა სასარგებლოდ, რომლებსაც ბინები ბანკში ან კერძო პირთან იპოთეკით აქვთ დატვირთული. კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებამდე კი დაზარალებული იპოთეკარების რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. 30,000 ლარის გადაუხდელობის გამო დღეს ბათუმში ბინა კიდევ ერთმა ოჯახმა დაკარგა. ეს ხმაური ბათუმში აღმასრულებლის გამოჩენას მოყვა. კერძო იპოთეკარის მოთხოვნითა და სასამართლოს გადაწყვეტილებით ლილი მორჩაძე ბინიდან გაასახლეს. მორჩაძეების ოჯახის მსგავსად ბინის დაკარგვის საფრთხე ბოლო მონაცემებით 600-ზე მეტ ოჯახს ემუქრება. პრემიერის დავალებით იპოთეკის სამართალზე მომუშავე სპეციალური ჯგუფი შეიქმნა, რომელმაც იუსტიციის სამინისტროში რამდენიმე შეხვედრა უკვე გამართა. ეს არის დღეს დიდი ტრაგედია ქვეყნის მასშტაბის და სამართლებრივი რეგულირებები იქნება უცხოდ საჭირო, რომ სისტემა თვითონ იყოს დაბალანსებული და ამგვარი გარიგებები უმწეობის გამოყენებით კი არ იდებოდეს, არამედ იყოს რეალური შეთანხმება, სადაც ორივე მხარის ინტერესია დაცული. აღსრულების ეროვნულ ბიუროში აცხადებენ, რომ პრობლემის მასშტაბურობა საგანგაშოა. სამუშაო ჯგუფი პრობლემური იპოთეკური სესხების აღრიცხვისა და პრობლემების მასშტაბების დადგენის შემდეგ პირველ ეტაპზე აუქციონის წესის გაუმჯობესებაზე იმუშავებს. ღირებული ქონება შეიძლება უკიდურესად მცირე ფასად გაიყიდოს აუქციონზე. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს უკიდურესი ზომა აღსრულებისათვის და ფიქრობ, რომ უნდა არსებობდეს შესაძლებლობები, ალტერნატიული შესაძლებლობები იმისთვის, რომ ეს უკიდურესი შედეგი რაც შეიძლება უკიდურეს შემთხვევაში დადგეს. კერძო იპოთეკარებთან დაკავშირებით სხვა პრობლემებიც არსებობს. დღეს უკვე უფლებადამცველები აცხადებენ, რომ ამ სფეროს უკონტროლობის გამო ხშირად ორგანიზებული დანაშაულის ნიშნებიც შეინიშნება. თქვენ კარგად იცით, სესხში საშუამავლოს იხდის ადამიანი, საშუამავლო არც ისე პატარა თანხაა, 40,000-ში მაგალითად $7,000 უნდა გადაიხადო და პირამიდული სისტემა იყო, ადამიანს უმძიმებდა მდგომარეობას. რამდენიმე კვირის წინ ბინიდან გასახლების დროს ინციდენტი მოხდა ქუთაისში. ცისინო ხარაბაძემ პროტესტი საკუთარი სახლისა და თავის დაცვით სცადა. ახალგაზრდა ქალბატონის ჯანმრთელობის მდგომარეობა დღეს სტაბილურია და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. თუმცა ვალის დაბრუნება ან ბინის დაცლა მაინც მოუწევს, ისევე როგორც იმ 600 ოჯახს, რომელთა საქმეები აღსრულების ბიუროშია. სახელმწიფოს მხრიდან იპოთეკაზე რეგულაციების შემოღებამდე კი ერთადერთი დაცვის მექანიზმი არსებობს. კერძო იპოთეკარებთან ხელშეკრულებას ყურადღებით გადახედოთ და სესხი გონივრულად აიღოთ.